აქვს თუ არა ხარისხი სიკეთეს? ალბათ არა, სიკეთე სიკეთეა მისი ყველა ჭეშმარიტი გამოვლინებით. უანგარო, უშურველი და გულითადი. კეთილი დამოკიდებულება კი, ალბათ დამეთანხმებით, არავის ჭირდება ისე ძალიან, როგორც ბავშვებს. მით უფრო კი ბავშვებს შეზღუდული შესაძლებლობებით. სწორედ ამ ბავშვებისთვის და მათი მშობლებისთვის უფრო ზუსტად კი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების კავშირ იასთვის განახორციელა სულ ცოტა ხნის წინ სალონების ქსელმა ნატალიმ საგანგებო საქველმოქმედო აქცია და კავშირის ბენეფიციარებს ერთი ლამაზი საგაზაფხულო დღესასწაული მოუწყო. მოხალისეთ ჯგუფი, რომლებიც თანამშრომლობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაცია კავშირიასთან და ვცდილობთ გაუხალისოთ ამ ორგანიზაციასთან მჭიდრო კავშირი მქონე ყოველ ადამიანს დღე. დღევანდელი დღეც სწორედ ამ მიზანს ემსახურება ცილამაზის ქსელ ნატალისთან ერთად ჩვენ ჩავატარეთ აქცია, რომელიც გულისხმობს ორგანიზაციაში მომუშავე თუ მათ ბენეფიციართა და მათ მშობელთა გალამაზებას. ეს არის ყველაზე დიდი სტიმული ამ ადამიანებისთვის. დღევანდელი დღით ძალიან დიდი გმოყოფილი ვარ, ძალიან კარგი მომსახურებით, ძალიან კეთილშობილი მომსახურებით. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის მშობლებისთვის და ეს ყველაზე დიდი დამსახურება ჩვენი კავშირი IAS გენერალური დირექტორის ქალბატონი ნინო ჭაბუკიანის. ეს ძალიან აუცილებელია ჩვენთვის, ახლა ჩეროვნული ნაკლებად გვაქვს სამისი შესაძლებლობა. აქედან გამომდინარე ჩვენი დირექტორი ყველანაირად ხელს გვიწყობს მშობლებს იმის გულისთვის, რომ ჩვენი თავი ნორმალურად ფორმაში მოვიყვანოთ. დიდ მადლობას მოუხდით ამ სალონში ყველა მომუშავე პერსონალს. ჩვენი გალამაზებისთვის, ბავშვების გალამაზებისთვის და ხარში დგომისთვის. აი ამ ბედნიერი დღისთვის. დავივარცხნეთები საერთოდ, არასდროს არ დავივარცხნეთ, ძალიან მომეწონა. ასევე ყველა მშობელი მოეწონა დღევანდელი დღე, იმიტომ რომ გაგილამაზეს ეს დღე. ყოველთვის ცდილობდით და ვერ ვახერხებთ მისვლა სალონში, მაგრამ ეს დღე იყო ჩვენთვის განსაკუთრებული ლამაზი, ბედნიერი, სიხარული ძალზე. ანუ სხვა ენერგიით და სხვა სტიმულით გავდივართ აქედან. ძალიან კარგი აქ მოსვლა რომ მომიხარია. სიამის არ მომაჩქა ყველაფერი და იმისათვისა თავი გავიკრიჭე და გავილამაზე თმებიო. ყმა ყოფილი ვან გოგოებისთვისაც. მე გერმანელი მოხალისე ვარ და კავშირი IAS ორგანიზაციაში მუშაობ და ერთი წელი აქ ვარ. ძალიან მიყვარს ჩემი სამუშაოდ და დიდი მადლობა სალონი ნატალის. ყველასთვის ძალიან მაგარია. დღეს ძალიან ბედნიერი ვარ. ისინი ბედნიერები არიან, გახარებულები სხვა ადამიანების ყურადღებით, სითბოთი და თანაც კიდევ უფრო ლამაზები. ერთი სიტყვით, ცხოვრება მშვენიერია, მით უმეტეს, როცა ამქვეყნად ამდენი სიკეთით სავსე ადამიანია.